რაღაცა საშინელება იყო. ღადაო! დღეს გვაქვს ოთხი ცალი. ოთხი ამანათი ვიყიდე. სხვადასხვა ფერებიც ყოფილა თურმე და მოდი სხვადასხვა ფერები მოვიტოვოთ ცოტა გვერდზე და გავხსნათ აი ეს უფორმო რაღაც გავხსნათ ჯერ. ფორმის გამო ვიყიდე. ო, გამარჯობა. ნახოთ რა არის და ვაიმე დედა ეს რა არის. ძალიან მაგარია, ლილოში რო იყიდება ხოლმე ხუთ ლარად. ჩანთა, ქალის ჩანთა. აი, კაკრას რომ მეუბნეოდი. გოგოს არაფერი ამოდის რო არის. რავი ხა, სიმართლე გითხრათ, ყავს გავს. მაგრამ აი ეს ამოვიდა. ეხა ეს 40 ზლოტი რამდენად ღირს არ ვიცი. არც არაფერი არ ახატია, არც არაფერი არ წერია რა ბრენდია. საერთოდ ბრენდი არაა სავარაუდოდ. ვაფშე არაფერი არ წერია. ნუ ერთი წუთით ეს ერთი ნაგავი. მია, ამაში რა იდება შენი აზრით? ჰა? კარგი. გავხსნათ. ესეც და ვნახოთ რა ბოს. ტანსაცმელი. ო, რატო არ მიმართლებს? ო, რაღაცა ბანძობა იქ ხუდია უე. ჩანთა კიდე. ეხლა რა თქვა, ეს კატის ჩანთაა? პეტის ჩანთა. მოკლედ მია ყველაფერი შენთვის ამოდის. ყიდვა გვინდოდა. შენია, ნახე, აქ უნდა ჩაჯდე ხოლმე, შეხედე? აი აქ, აი. აქ უნდა ჩაჯდე ხოლმე. ხო? კაია, მოგწონს? აი, ესე უნდა ჩაჯდე ხოლმე მია. კაია, მოგწონს? ძალიან კაია, ის ჩანთა ძალიან გვინდოდა. ეს ძალიან მძიმეა. ანუ ესეთია და ძალიან მძიმეა. აი რაღაცა საშინელება ღადაო! ფუ შენი ქეისი, მეთქი პლანშეტი ამოვიდა და ჰიბრიდ ქეისიო. ურა, მეთქი რაღაცა ნორმალური ამოვიდა, ამის დედა დავატირე, აი ესეთი რაღაცა არის, აი ნახეთ. გავხსნათ ეხლა და ვნახოთ რა. აუ მე ისეთი მძიმეა პლანშეტი მეგონა აზრი, ხა? თავისი რაღაცა მოყვება, ეს კამერის და აი ეს ქეისი არის. რა ყველაფერი მოყვება შენი დამცავი რაღაცა და სხვათა შორის ძალიან ხარისხიანი ქეისია, ოი რა ხარისხიანია, რა არ ვიცი. ძალიან ხარისხიანი ქეისია და ესეთი კამერა რომელ ქეისს აქვს? აქ, დაჟე ეს მოსაძრობი აქვს რაღაცა აქ. რავი, ესეც დგება და ასე შემდეგ. სავარაუდოდ iPad-ისაა, მაგრამ აქ არ აწერია. აი, iPad-ი ახატია, ოკეი. iPad-ი ახატია, ოღონდ რომელ iPad-ზე მიდის ეს არ ვიცი. კონკრეტული მოდელი იქნება ძალიან კაი ხარისხია. ჩემ გამომწერს ვინმეს თუ გაქვთ iPad-ი, რომელიც აი ამ ხელაა დაახლოებით და კამერა აქ აქვს. რავი, მომწერეთ და გაჩუქებთ, ოღონდ მე პოლონეთში ვიმყოფებით გაითვალისწინეთ.